ახლა გავდივარ ჩაპაევის ქუჩაზე, ყოფილი ჩაპაევის ქუჩაზე. ახლა ცინცაძის ქუჩა. და აქედან შევიდეთ მარცხნივ. ო, ჩაპაევის, ანუ იგივე შალვა ცინცაძის პირველი შესახვევი, ყოფილი, რომელიც ახლა ქვია ზდარ ჯანგირაშვილის ქუჩა. სახელი ხო სწორად თქვი? კი, ზდარ ჯანგირაშვილი. კი ბატონო. ისო ჯანგირაშვილის ქუჩა აქედან იწყება. კი ბატონო. აკადემი ხო ის რაც იყო? რა იყო? ტრესტი. დასუფთავების ტრესტი იყო, ჰა? ეხლა რა არის მან სახლი? ეხლა არაფერი არ არის ეზო. როგორ ხარ ზაზა, როგორ? ნაუმოდი. არ გაძაჭი. აი კაცი. ეს უკვე ცინცაძის პირველი, ანუ ეს არის ხო კიდე, მიდი. ეს მე უკვე აქამდე და მე ცინცაძე იწყება აქედან მე. დარჩა ცოტა ის ქუჩა დარჩა, ნახევარი გადააკეთა. დაიბნევა კაცი მეტი, ეხლა. ისაც ცინცაძე იყო და ეხლა აქამდე არის ჯანგირაშო და მე უკვე მერე არის ცინცაძე. აი დაი მაგი დაგაბრეთ საძამი. აი ხო უკვე ჩავდივარ ჩვენ ნიკო მარზე. აი შუშის ციხე და ამჟამად რა არის არ ვიცი. ახალ რაღაცას ხსნა. აი იყო შუშის ციხე. კი ბატონო. მახსოვს შუშის ციხე. ერთხელ გაიკეთებია ხო? კი. აი ვაშკაცი ბიჭი მუშაობდა ჩვენი. ჩემარი, აა მაგარი კაცი. ჯერა ბაზარში მუშაობდა, მე ბაზიდან დაწყებული გადავიდა იქ და ვაფშე ყველას ისმოდა რა ისეთი კაცი იყო. ეს ჩვენი პატარა ბაზრის корпуსები, სააკაძის ქუჩა და ესე დისლოკაციის ადგილას მივდივარ ეს დაუბრუნდეთ. ეგრეს მომკვდა, ეგრეს მომკვდა. ჩვენ დღეს ახლა სვანეთის ქუჩაზეა.